შეხედეთ, ეს 10 წლის კიმიკია სამცხე-ჯავახეთიდან, საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ცივი მხარედან. ნახეთ, როგორი კეთილი და საყვარელი თვალები აქვს. სანამ გეტყვით მას რა სჭირდება, ჯერ ნახეთ, სად ცხოვრობს ეს პატარა ბიჭუნა. დიახ, არ გეჩვენებათ, ეს ბოსელია. მისი სახლი ბოსელშია. ნუ თუ ასე უნდა ცხოვრობდეს 10 წლის ბიჭუნა. ასეთი გაჭირვების მიუხედავად კიმიკი ბავშვურ ოცნებებს არ კარგავს. ის თან მშობლებს ეხმარება ცივ ზამთარში, თან თავის სურვილებს გვიზიარებს. მას ძალიან, ძალიან უნდა რომ ველოსიპედი ჰქონდეს. ჰქონდეს თბილი ჩასაცმელი და ბევრი სათამაშო. მეგობრებო, ხომ შეგვიძლია ამ ძლიერი ბიჭუნასთვის ამ სურვილის შესრულება? გთხოვთ, მოდით, ერთად ვაჩუქოთ მას ეს ბედნიერება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.